მიძღვნილი კვირეული მძლეოსნური გარბენით გაიხსნა. ღონისძიება საქართველოს მთავრობის ანტინარკოტიკული კამპანიის ფარგლებში მოეწყო. აქციის მიზანია ხელი შეუწყოს მოსახლეობის ჯანსაღი ცხოვრების სტილის პროპაგანდას და ჰაერის დაბინძურების შემცირებას. მარათონში 300-მდე ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. გამარჯვებულები სხვადასხვა კატეგორიაში გამოვლიდნენ და სპეციალური პრიზებით დაჯილდოვდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება, რადგანაც ანტინარკოტიკული კვირეულის გახსნაა. ჩვენ ვაკის ახალგაზრდები ვერთვეებით აი ამ ძალიან ლამაზ და კარგად ორგანიზებულ აქციაში. ამ კვირეულის ფარგლებში იმართება ჩვენი ქალაქის მერიის და პროკურატურის ერთობლივი, ასე ვთქვათ, ღონისძიება ეძღვნება ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას, ის რომ ცუდი ჩვევები უნდა გადავაგდოთ. ფართო ნაწილი თბილისში დაინტერესდა დღევანდელი გარბენით. ჩვენ ყოველთვის შევუერთდებით და ვიქნებით იმ ადამიანების მხარეს, რომლებიც იბრძოლებენ ნარკოტიკის წინააღმდეგ.